გამარჯობა, მე ირაკლი ვარ, ქრონომეტრის გაყიდვების მრჩეველი და დღეს ჩვენი პროექტის შესახებ მოგიყვებით. ქრონომეტრში ბინის ფართობი 59 კვადრატული მეტრიდან იწყება. პროექტის ბოლო სართულზე კი განთავსებულია პენტჰაუსები ფართო ტერასებით და ინდივიდუალური აუზებით. აღსანიშნავია, რომ როგორც ბინებიდან, ისე ოფისებიდან მთელი ქალაქის პანორამული ხედები იშლება. მშენებლობა 2024 წლის ოქტომბერში დავიწყეთ. ამ ეტაპზე 13 სართულიანი შენობის რკინა-ბეტონის სამუშაოები მიმდინარეობს, რაც 2026 წლის ზაფხულში დასრულდება. ქრონომეტრის მობინადრეებს კი ბინებს 2027 წლის ივნისში მწვანე კარკასის მდგომარეობაში ჩავაბარებთ. თუ გსურს იცხოვრო ბიზნეს კლასის მულტიფუნქციურ კომპლექსში, იქ სადაც ცხოვრების ტემპს შენ სასარგებლოდ მართავ და გაქვს მეტი დრო საკუთარი თავისთვის, ოჯახისთვის თუ საყვარელი საქმისთვის, დაგვიკავშირდი. შეარჩიე ბინა 59 კვადრატული მეტრიდან შენზე მორგებული გადახდის პირობით, თვეში 850 დოლარიდან, ან ისარგებლე გამარტივებული იპოთეკური სესხით. პროექტი ხორციელდება საქართველოს ბანკის მხარდაჭერით.